იყო ერთი მდიდარი კაცი, ძოწეულსა და ბისონს იცვამდა, ყოველდღე დიდებულად ნადიმობდა. ასევე იყო ერთი გლახაკი, სახელად ლაზარე, რომელიც მის ჭიშკართან იწვა, ერთიანად დაწყრულებული. ენატრებოდა მდიდრის სუფრიდან გადმოცვენილი ნამცეცებით გაძღობა. ძაღლები მოდიოდნენ და წყრულებს ულოკავდნენ. მოკვდა ის გლახაკი და ანგელოზებმა მიიყვანეს აბრაამის წიაღში. მდიდარიც მოკვდა და დამარხეს. და ჯოჯოხეთში, ტანძვაწამებაში მყოფმა აახილა თვალები და დაინახა შორიდან აბრაამი და ლაზარეც მის წიაღში. შეზახა და თქვა: მამაო აბრაამ, შემიწყალე და მომივლინე ლაზარე, რომ დაისველოს თავისი თითის წვერი წყალში და ენა გამიგრილოს, ვინაიდან ვიტანჯები ამ ალში. მაგრამ აბრაამმა უთხრა: შვილო, გაიხსენე, რომ უკვე მიიღე შენ სიცოცხლეში სიკეთე და ლაზარემ კი სიავე. ახლა ის აქ ნუგეშ ზემულია, შენ კი იტანჯები. ყოველივე ამის გარდა ჩვენსა და თქვენ შორის დიდი უფსკრულია დამყარებული. ისე რომ აქედან თქვენსკენ გადმოსვლის მსურველები ვერ ჩვენგან თქვენსკენ გადმოვლენ და ვერ თქვენგან ჩვენსკენ. მაშინ მან უთხრა: რა კი ასია გეხვეწები მამაო, მიავლინე ეგ მამა ჩემის სახლში, ვინაიდან ხუთი ძმა მყავს, რათა მათ დაუმოწმოს, რომ არ მოხვდნენ ამ სატანჯველ ადგილას. უთხრა მას აბრაამმა: მათ ყავთ მოსე და წინასწარმეტყველი, მათ უსმინო. მან კითხვა: არა მამაო აბრაამ, თუ ვინმე მკვდართაგანი მივა მათთან, მოინანიებენ. აბრაამმა უთხრა მას: თუ მოსესა და წინასწარმეტყველთ არ მოუსმენენ, მკვდრეთითაც რომ აღდგეს ვინმე, არ ირწმუნებენ.